მოგესალმებით. ეს ტელეკომპანია ოსია, მე გასანიკიძე გახლავართ და ეთერშია გადაცემა მედია. ვფიქრობ, დღეს განსაკუთრებულ გადაცემას შემოგთავაზებთ, ვინაიდან თემა მნიშვნელოვანია და იგი ონკოლოგიის მსოფლიო დღეს 4 თებერვალს ეძღვნება. კიბოსთან ბრძოლის დღეს, რა თქმა უნდა, ჩვენ პირველ რიგში ვაპატიჟებთ სტუდიაში იმ ადამიანებს, რომელსაც ყველაზე მეტი შეხება აქვს დაავადებასთან, როგორც პროფესიულად, ისე თავისი დამოკიდებულებით პაციენტების უფლებების მიმართ. ამიტომ ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებ სტუმრობისათვის ქალბატონი თამარ კახნიაშვილი, რომელიც გახლავთ ევროპის ფსიქოონკოლოგიის საზოგადოების წევრი, საქართველოს ფსიქოონკოლოგიის საზოგადოების პროგრამული დირექტორი, ფსიქიატრი, ფსიქოლოგი და შესაბამისად იგი დიდი ხანია მუშაობს ონკოლოგიურ პაციენტებთან ამ კუთხესაც, ძალიან დიდი გამოცდილება და პროფესორი ირაკლი კოხრეიძე, უამრავი თავისი რეგალიებით, რომელიც ძალიან დაგვეხმარება, ვფიქრობ, ორგანიზაციულ საკითხებზე და კიბოსთან ბრძოლის სტრატეგიისა და გეგმის თემებზე საუბარში. ამიტომ თამარ ბოდიშს გიხდით, მაგრამ თქვენი ნებართვით ჯერ ბატონ ირაკლისთან საუბარი დავიწყებ, იმიტომ რომ მინდა რომ გარკვეული ქუდი გავუკეთოთ ამ ძალიან მნიშვნელოვან თემას და მინდა რომ სწორედ კიბოსთან ბრძოლის სტრატეგიის იმ გეგმის კუთხით შევხედოთ, რომელიც ქვეყანაში არსებობს. თუმცა გარკვეული მიზეზების გამო ტექნიკურად ცალკე ჩვენ კიბოსთან ბრძოლის პროგრამა, როგორც სახელმწიფო პროგრამა არ გვაქვს. ამიტომ ცალკე ეს არ ფინანსდება, საყოველთაოს ფარგლებში გვაქვს გარკვეული დაფინანსებები, ცნობილი პროპორციებით და ცნობილი სახით და გარკვეულწილად ზოგიერთი კერძო საზღვაო კომპანიაც რაღაცა თემებს იღებს თავისთავად, თუმცა იქ ძალიან ბევრი დეტალია, რომელიც ართულებს ხოლმე მდგომარეობას. შესაბამისად, მოდით ვისაუბროთ ბატონ ირაკლი თქვენს დამოკიდებულებაზე როგორც სპეციალისტის საორგანიზაციო კუთხით ამ შემთხვევაში და როგორც პრაქტიკოსი ონკოლოგის, რა გეპებს ეგრეთ წოდებულ, რა რიჭოებს ხედავთ დღევანდელ კიბოსთან ბრძოლის პოლიტიკაში საქართველოში? დიდი მადლობა მოწვევისთვის, ამ აქტუალურ თემებზე სასაუბრო ჩვენ ყოველთვის მზად ვართ. პირველ რიგში ვთქვათ, რომ ონკოლოგიური დაავადებები მედიკო-სოციალური პრობლემაა, ჩვენ ამას ხშირად ვსაუბრობთ. და სამწუხარო ფაქტია, რომ უახლესი მონაცემებით, თუნდაც აი ჩვენ შევადაროთ 2024-2025 წელს, უკვე არის ძალიან სერიოზული მატება ონკოლოგიური დაავადებების. პროგნოზი 2030-ისთვის არის ძალიან არაკეთილსაიმედო, ჩვენ სხვადასხვა მონაცემებით ონკოლოგიური დაავადებების სიხშირე მოიმატებს 1.5-ჯერ. პირველად გამოვლენილი შემთხვევების სიხშირე შეიძლება მიაღწიოს 30 მილიონს მთელ მსოფლიოში და სიკვდილობის მაჩვენებელი გაიზრდება 50%. ეს მეტწილად განვითარებად ქვეყნებზეა საუბარი, მოგეხსენებათ და ეს გამგრეულია იმითი, რომ ბევრი ფაქტორი არსებობს და თქვენს მიერ დასახელებული გეპები, რომლებიც ხელს უშლის ადეკვატური ონკოლოგიური მომსახურების დახმარების რეალიზებისთვის. პირველ რიგში ისეთი ქვეყნებისთვის, როგორც ჩვენი ქვეყანა, ნამდვილად საჭიროა ერთიანი სახელმწიფო პოლიტიკის ჩამოყალიბება ონკოლოგიური დაავადებების დიაგნოსტიკის და მკურნალობის საკითხებთან დაკავშირებით. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი ეს არის განაწევრიანება სერვისების, რაც სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში ნეგატიურ როლს თამაშობს ამა თუ იმ პაციენტის მართვაში. მესამე და სერიოზული პრობლემა, მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფოს აქვს უზარმაზარი როლი ამ თვალსაზრისით, რომ განავითაროს ეს მიმართულება, ეს არის კლინიკში ჩართული სუბიექტების, ადამიანების რაოდენობის ძალიან დაბალი მაჩვენებელი. ჩვენ ვიცით, რომ ერთი გადარჩენილი სიცოცხლისთვის საჭიროა როგორც მინიმუმ 60%-იანი ჩართვა ონკოლოგიური დაავადებების სკრინინგის პროგრამაში. წინადღებაში ჩვენ რას ვხედავთ სამწუხაროდ იმას, რომ დაახლოებით 30%-მდე არის ქალაქის მოსახლეობაში და თვალსაჩინო 20%-ს აღწევს აღარ გადაამიჯებს ამ რიცხვს, მაგრამ აღწევს სოფლად ამ ადამიანების. ეს გასაშვალოებრივ ეს გასაშვალოებრივ ძალიან დიახ. მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს ონკოლოგიური სპეციალობის მქონე ადამიანთა განათლების, დიპლომის შემდგომი განათლების, უწყვეტ პროფესიული განათლების არ არსებობა თქო ვერც ერთ შემთხვევაში.
მაგრამ გარკვეული ხარვეზები ნამდვილად არსებობს. ამ კუთხით დიდი პრობლემა არის ის, რომ ქვეყანაში არ არსებობს ერთიანი სახელმწიფო ონკოლოგიური გაცემულება. კარგი მოდელები არის აღებული სხვადასხვა ქვეყნიდან, თუმცა ჩვენაირი ქვეყნისთვის მე მაინც მიმაჩნია და ალბათ ჩემი კოლეგები, ვინც ონკოლოგიის დარგში მუშაობენ, დამეთანხმებიან, რომ ერთიანი ძლიერი ონკოლოგიური სერვისის მიმწოდებელი, პოლიფუნქციური სერვისის მიმწოდებელი ცენტრის არ არსებობს პირობებში, ძალიან რთულია ახალგაზრდა კადრების აღზრდა და პაციენტების ერთი ქოლგის ქვეშ, ერთ სივრცეში Poltsvat სახელმწიფო ონკოლოგიური კლინიკა რო არსებობს, დავსაუბროთ ხა ზოგადად ხოლმე საკუთრების ფორმებზე და ამ შემთხვევაში თქვენ ისე გაშალეთ, რომ ამას ბევრი ფუნქცია ექნება, საწოლბაზებიც იქნება და კათედრებიც, სამშობლოებიც და ასე შემდეგ. ამიტომაც ჩვენ როდესაც ტიპოსენზია საუბრია, რომელიც მიმწოდებელი იქნება ყველა მომსახურებების, დახმარების, მე არ მიყვარს, როდესაც ექიმებზე საუბრობენ, სერვისის მიმწოდებელიო, უფრო სწორად მიმაჩნია ადამიანი, რომელიც ეხმარება ავადმყოფ ადამიანს. ამიტომ ამ ცენტრის არსებობა ერთმნიშვნელოვნად ძალიან წაადგებოდა ჩვენ ქვეყანას და პირველ რიგში მოსახლეობას. სამწუხარო ფაქტია ის, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში არსებული პრობლემების გამო ჩვენ ეგრეთ წოდებულად გავცდით შესაძლებლობას ყოფილიყავით რაღაცა ფორმით სამედიცინო ჰაბი რეგიონში. ეს სამწუხარო ფაქტია. რეალური შესაძლებლობაც და ჩვენ რომ ონკოლოგიას უყურებთ დღეს და იმ პრობლემებს უყურებთ, რაც დაკავშირებულია საქართველოს მოსახლეობის მიგრაციასთან ამ სერვისის მისაღებად, თუნდაც ჩვენს მეზობელ ქვეყნებში და სხვა შორის მე ერთმნიშვნელოვნად უნდა ვთქვა, რომ ძალიან კარგია იქ დახმარება, მაგრამ მსგავსი სერვისების მიწოდება ჩვენ ქვეყანაშიც რეალისტურია და შესაძლებელია და მაღალეფექტურია და ასე შემდეგ. ამიტომ ეს პრობლემები ჩვენ გვაქვს. ეს ნდობის ფაქტორია, ის გარკვეული საკითხებია სამედიცინო და პარასამედიცინო, რომელიც ერთმთლიანობაში ქმნის პრობლემას. განა სხვა ქვეყანაში ნამკურნალებ პაციენტებს არ აქვთ იგივე გართულებები, რაც შეიძლება ჩვენ ქვეყანაში ნახოთ. განა იქაც არ არსებობს ისეთი დიაგნოსტიკური ხარვეზები ან შეცდომები, რომლებიც შეიძლება არსებობდეს. სტატისტიკურად მისაღებია. სტატისტიკურად მისაღებია. რა თქმა უნდა, ჩვენ არც ერთ შემთხვევაში არაპროფესიონალიზმზე არ ვსაუბრობთ, ეს არ epatება არავის. არაპროფესიონალიზმზე და უცოდინარობით განპირობებულ ჩვენი პაციენტების დაზიანებას, თავისებურებებს, ინდივიდუალურ დაავადების ინდივიდუალურ და სუბიექტის ინდივიდუალურ თავისებურებებთან ასოცირებულ პრობლემებს. თქვენ ახლა შეეხეთ კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც გეპებში შეიძლება ჩვენ ჩავთვალოთ, ეს არის დაფინანსების გარკვეული მოდელები, რომლებიც იმედი მაქვს შეიცვლება ახალი რეგულაციები. საკითხი, რომელიც ეხება, ვთქვათ, წინა პერიოდში გატარებულ გარკვეულ რეორგანიზაციებს, სამართლებრივს, გულისხმობდა იმას, რომ ხშირ შემთხვევაში ექიმი შეზღუდული იყო გარკვეული სერვისის მიწოდების კუთხით ჩაეტარებინა ისეთი მონიზიებები სამედიცინო, რომელიც ასოცირებული იყო საკმაოდ ძვირადღირებულ საპროთეზო მასალების გამოყენებასთან, მატერიალურ-ტექნიკური გარკვეული საშუალებების გამოყენებასთან, ეს არ ფინანსდებოდა. და პრობლემები ასევე ასოცირებული იყო დამატებითი სერვისების შერჩევასთან, დამატებითი ექიმის შერჩევასთან, ვთქვათ, კიდევ სხვა საკითხებთან. როდესაც ჩვენ საუბრობთ სამედიცინო საზოგადოებაში ამ პრობლემთან დაკავშირებით, ყველა ერთი და იგივე აზრისადმი ვართ. სამწუხარო ფაქტია ის, რომ რამოდენიმე შეხვედრის მიუხედავად მარეგულირებელთან ჯანდაცვის სამინისტროში ეს საკითხები ბოლომდე მიტანილი არ იყო და გარკვეული ცვლილებები დასჭირდა ვთქვათ ქვეყანას წინა საარჩევნო პერიოდი იყო, როდესაც ახალმა ხელმძღვანელობამ ჯანდაცვის სამინისტროში ამ ცვლილებების გადახედვის კონკრეტული გეგმები დასახა და ვარაუდები გარკვეული წინადადებიც იყო უკვე გაჟღერებული. თუმცა ეს პრობლემაა და ონკოლოგიური დაავადებების შემთხვევაში პრობლემაა პირველადი კვლევების არ დაფინანსებასთან და ვერ დაფინანსებასთან დაკავშირებით.
ამ დროს ქვეყანა ხარჯავს უზარმაზარ თანხებს მაღალტექნოლოგიური კვლევების დანერგვასა და ამ კვლევებით პაციენტების დიაგნოსტიკაზე, მკურნალობის ძალიან ძვირადღირებულ მეთოდებზე, ქიმიოთერაპიაზე, იმუნოთერაპიაზე, ტარგეტულ მკურნალობაზე, სხიულთერაპიაზე და ისეთი პრიმიტიული საკითხები, რომლებიც შეიძლება ძალიან მარტივად გადაწყდეს პირველადი დიაგნოსტიკის კუთხით. ეს დანაკლებს ფინანსდება პაციენტი მოვა უფრო თამამად. ერთუშეულობით. და თანხის გამო არ დააგვიანებს. ერთუშეულობით. ამდენად ჩვენ ყოველთვის სამეცნიერო საზოგადოება მზათა ვართ აპოლიტიკური დისკუსიისთვის და ჩვენ მზათა ვართ რომ ჩვენი მოსაზრებები გავაგებინოთ მარეგულირებელს და ვთხოვოთ მათ რომ მოგვისმინონ, იმიტომ რომ ჩვენ ამას ვხედავთ ჩვენს ყოველდღიურ პრაქტიკაში და ჩვენ ამას სპეციალისტები ხართ თქვენ და თქვენ იცით რა პრობლემები და ეს ყოველდღიური პრობლემები ამ ყოველდღიური პრობლემების რაღაცა სისტემატიზაციით და მათ გადაჭრით შესაძლებელია ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე. სწორი მენეჯმენტით არის ზოგჯერ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება შესაძლებელი და სასარგებლო, ვიდრე მაინც ფონდების კაზდით ზოგჯერ ასეც ხდება. ფონდების სწორი გადანაწილება შეიძლება მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს წილი რესურსების შემთხვევაში. ეს ამტკიცებული ჩემი აზრი არ არის, ვიდრე დავუშვათ თვითონ ფონდების გაზრდით კონკრეტულ მიმართულებაზე. თუმცა არის გარკვეული მიმართულებები, სადაც ნამდვილად საჭირო არის დაფინანსების გაზრდა ან საერთოდ გაჩენა, იმიტომ რომ არ არსებობს. და ეხლა თქვენის ნებართვით თამუნას ჩავთავ, იმიტომ რომ ჩვენ სასაუბრო კიდევ ბევრი გვაქვს იმ ზოგად მონახარში, რომელიც თქვენ ახლა გააკეთეთ და რაღაც გარკვეული მიმართულებები მინდა რომ ჩავშალოთ. თამარ, მე ვიცი რომ თქვენ დაიწყეთ მოვაწეობა როგორც პროფესიონალმა სხვადასხვა რამოდენიმე პაციენტებთან, მათ შორის ონკოლოგიურ პაციენტებთან და ასე გაჩნდა გარკვეული ინტერესი, იმიტომ რომ გამოიკვეთა რომ სხვა სპეციფიკა აქვს ონკოლოგიურ პაციენტთან ფსიქოლოგიურ მუშაობას, მაგრამ მე უკვე ონკოფსიქოლოგია როგორც მიმართულებაც გახდა ფაქტობრივად საბაბი იმისა, რომ დაიწყო ბრძოლა ფსიქოონკოლოგიის მიმართულების განვითარებისათვის. მაგრამ კითხვა მინდა უფრო ვიდრე თქვენ აი ამ ყველაფერს გაიხსენებთ მოყვებით და სხვა პრობლემა როგორც დააყენა ბატონმა ირაკლიმ იმას გავყვა რომ არის სამეცნიერო და პარასამეცნიერო გარკვეული თემები რომელიც მოსაგვარებელია და არის გარკვეული სერვისები რომელსაც ჩვენ დამატებით ონკოლოგიურ სერვისებს ვეძახით რომელიც ყველა ეტაპზე იქნება სკრინინგი იქნება სწორედ დიაგნოზის გაშვება ეს სპეციალისტსაც ვეძახით როცა იჭერსებობს და შიში უჩდება ტიპოს დიაგნოზის და შეიძლება ამიტომ არ მიდიოდეს და არა მარტო ფინანსური საკითხის გამო თუმცა ფინანსური ძალიან მნიშვნელოვანია და დაუბრუნდებით ამ თემას. უკვე დასმულ დიაგნოზის მერე ისე აქვს გარკვეული სტრესი და შიში იმისი რომ დაგეგმოს ექიმთან ერთად ბუნებრივია მკურნალობა და მიიღოს გადაწყვეტილება პაციენტმა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია მკურნალობის შემდგომი ფსიქოლოგიური და ფიზიკური რეაბილიტაცია. ამიტომ მე მინდა გთხოვოთ რომ ამ სერვისზე ვისაუბროთ, რომელიც როგორც ითქვა მულტიფუნქციური კიბოს ცენტრის შემთხვევაში ერთ-ერთი დეპარტამენტი უნდა იყოს ასეთ კლინიკაში ზოგადად და მოემსახუროს ყველა პაციენტს, არა პირველი დღიდან ანუ სკრინინგზე მოსული პაციენტიდან დაწყებული მკურნალობის შემდგომი პერიოდის პაციენტით დაკავებით. ძალიან დიდი მადლობა რომ ეს მნიშვნელოვანი თემა კიდევ ერთხელ გავშალეთ და კიდევ ერთხელ თემა არის შედარებით ახალი ჩვენს ქვეყანაში და ძალიან საჭირო. ის რომ ონკოლოგიურ პაციენტს სჭირდება ფსიქოლოგიური დახმარება, ამაზე ძალიან აქვს. ეს არის უკვე მოცემული. მეორე საკითხია, როგორ ხდება ეს ყველაფერი ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ გვაქვს საზოგადოება, საქართველოს ფსიქოონკოლოგიის საზოგადოება, რომელიც დაარსებული 2018 წლიდან და ამაში თქვენ დიდი წვლილი მიგიწვით. და ჩვენი მთავარი ფუნქციონალობა ეს არის, რომ ვიმუშაოთ როგორც სამედიცინო საზოგადოებასთან, ისე პაციენტებთან და ესეთი ტრენინგების, სემინარების საშუალებით უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ადამიანებს ამ დარგის მნიშვნელობის შესახებ.
დღეს უკვე საკმაოდ წინ გადადგმული ნაბიჯები გვაქვს, პატარ-პატარა, მაგრამ მაინც წინ გადადგმული. პრობლემა არის დაფინანსება, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ სახელმწიფო ონკოლოგიის მონის პროგრამაში არ შედის საერთოდ არც ფსიქოლოგიური, არც სხვა რეაბილიტაციის პროგრამების დაფინანსება და რა თქმა უნდა ონკოლოგიური პაციენტი აი ამ სერვისების გარეშე უფრო რთულად ახერხებს ინტეგრაციას იმავე საზოგადოებაში, სადაც დავუშვათ მუშაობს, მოღვაწეობს, ოჯახი იქნება ეს ახლობლები და ასე შემდეგ. რატომ? იმიტომ რომ კიბო ითვლება, რომ ძალიან სერიოზული დაავადება, სერიოზული დიაგნოზია, რაც არ უნდა და მიხარია ეს, რომ ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯებია, ბევრი განკორნების შემთხვევებიც გვაქვს, ადრეული დიაგნოსტიკა მნიშვნელოვანი კარგ შედეგებს იძლევა, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც სჭირდება სტიგმა და მაინც საშიშ დიაგნოზა გვჭირდება. და სწორედ ახსენეთ ფაქტობრივად, რომ პირველივე დიაგნოსტირების მომენტშივე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვერდზე ყავდეს მენტალური ჯანმრთელობის სპეციალისტი, ფსიქოლოგი, საჭიროების შემთხვევაში ფსიქიატრი და არა მარტო კონკრეტულ პაციენტს, მთელი ოჯახი ჩართულია ამ სისტემაში, მეუღლე, მშობლები, შვილები და ყველა ოჯახის წევრს თავისთვის გასაგები ენაზე უნდა აუხსნა პრობლემის რისკი, გამოსავლები, საჭიროებები და ასე შემდეგ. ეს არ არის მხოლოდ ერთი ადამიანის პრობლემა, ეს არის მთელი ოჯახის პრობლემა და თან ვიცით, რომ ეს არის ერთი და ორი დღის პრობლემა, მთლიანად იცვლება ადამიანის ცხოვრების წესი გარკვეულ ეტაპზე, დღეების განმავლობაში. იცვლება მისი სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების ფორმები, იმიტომ რომ რაღაცა მკურნალობის ეტაპებზე პაციენტს აქვს რაღაცა ფიზიკური შეუძლებლობა, ფსიქოლოგიური პრობლემები. იცვლება ოჯახის წევრებთან ურთიერთობა, შეიძლება ისეთი ელემენტარული საქმიანობა, როგორც არის მაგალითად ქალბატონებისთვის სადილის მომზადება, მამაკაცებისთვის მაღაზიაში ჩასვლა და ასე შემდეგ. ჭიკეთება და ასე შემდეგ. ანუ აი ამის განხორციელებაც კი რაღაც მომენტში ვერ შეძლოს, მაგრამ ამ დროს შეიძლება ოჯახის წევრის დახმარება, მეგობრის დახმარება და რაც თავარია ღიად შენ პრობლემებზე საუბარი. თამარ, მე მესმის რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემებია, რა თქმა უნდა და მიხარია რომ ამ ხრივ რაღაც ძვრები მოხდა, მაგრამ მე მაინტერესებს საორგანიზაციო თვალსაზრისით, თქვენმა საზოგადოებამ თუ მიაღწია რაიმე ჩვენმა საზოგადოებამ ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი ვიბრძოლე ჯერ იმისთვის, რომ დაგვეფუძნებინა და ცნობადობა გაგვეზარდა და თუ მიაღწიეთ იმ შედეგებს, რაც ჩვენ ბარიერად დაგვიდგა პირველ წლებში, ეს იყო ონკოფსიქოლოგის, ფსიქოონკოლოგის, როგორც უფრო უწოდებენ, თვითონ სუბსპეციალობის ან ყოველ შემთხვევაში კვალიფიკაციის თემა. იმიტომ რომ რამდენჯერაც ჩვენ ვსწავლეთ, იმდენჯერ ვითხრას, რომ ნუსხის შეცვლა ესიადული არ არის და ამას ჭირდება ძალიან დიდი მოსამზადებელი პერიოდები, ბევრი უნდა დაგროვდეს, ასე ვთქვათ, აი ამ ექიმთა საექიმო სპეციალობების მომიჯნავე და სუბსპეციალობების ჩამონათვალი რომ შეიცვალოს, ეს ერთი საკითხი და მეორე საკითხი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სერტიფიცირებაზე. ანუ რა სერტიფიკატი უნდა გქონდეს იმისათვის, რომ ონკოლოგიურმა კლინიკამ აიყვანოს ეს ფსიქოლოგი, თუ ის ამას ახლა კერძო კლინიკები გვაქარას ახლა საუბრობდი ფაქტის არის თუ არის დანაწევრებული ძურია თუ კარგია და ფაქტია რომ არსებობს და უწევენ ონკოლოგიურ სერვისებს. დაუშვათ კარგი მენეჯერია, სწორად გაიაზრა პრობლემა და აიყვანა ფსიქოლოგი. რა სერტიფიკატი უნდა გქონდეს? ძალიან კარგი შევახერხოთ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანია პროფესიონალი კადრების არსებობა და სწორედ ამ მიმართულებით 2023 წლიდან მოახერხეთ და ჩვენი საზოგადოებამ დაიწყო კურსი მაგისტრ ფსიქოლოგებთან, კლინიკურ ფსიქოლოგებთან, ეს არის საქართველოს უნივერსიტეტის ბაზაზე, CEUS და აქვს პროგრამა, რომელსაც ნახევარსად განმავლობაში გადის სტუდენტი, სწავლობს ფსიქოონკოლოგიას, ყოველ საჭიროებებს, აუცილებლობას, რა ასპექტებზე უნდა იქნეს ყურადღება გამახვილებული და ფსიქოლოგებს პირდაპირ ონკოლოგიურ პაციენტთან მუშაობა ძალიან უჭირთ, გაუჭირდებათ, იმიტომ რომ არის ენის სპეციფიკა, რა არის ონკოლოგია და
ხუმრობ რაღაცა ონკოლოგიის ვარ მეთქი, იმიტომ რომ ის დიაგნოზები, რომელიც ხშირ შემთხვევაში შეხვდება რა თემაზე უნდა ელაპარაკო პაციენტს და ხშირად შეიძლება ინფორმაცია კონდეს დიაგნოზის შემოწმება. ამიტომ თუ ეს ჩემთვის ახალი დიაგნოზია, რაღაცა გაურკვეველი, მე თვითონ ვკითხულობ და ვეცნობი ხოლმე, სანამ იმ ადამიანს კონკრეტულ ადამიანს შევხვდები. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ესეთი კადრების მომზადებას, იმიტომ რომ პირდაპირ ფსიქოლოგი ვერ მუშაობს და ანუ ფსიქოონკოლოგის სტატუსი ენიჭებათ მათ თუ უბრალოდ ეს მოდული რო აქვს გავლილი, ამიტომ უფრო მეტი მოთხოვნა შეიძლება იყოს. უკვე არსებული ფსიქოლოგები, ვინც მუშაობენ ონკოლოგიურ პაციენტებთან, არა იმიტომ რომ ონკოლოგიური კლინიკის ფსიქოლოგია, უბრალოდ მასთან მოდის როგორც ფსიქოლოგთან, სხვადასხვა პაციენტია, მათ შორის ონკოლოგიური პაციენტი. აი ამ შემთხვევაში რას ურჩევთ ასეთ ფსიქოლოგებს? ჩვენ საზოგადოებაში გაწევრების შემთხვევაში დავნერგეთ პრაქტიკულად ყოველწლიური ტრენინგ შეხვედრები ფსიქოლოგებისთვის, რომლებიც დაინტერესებულია პაციენტებთან მუშაობით, მათი ოჯახის წევრებთან მუშაობით და შაშა მქონდა ესეთი ტრენინგი საკმაოდ კარგი. უცხოელი სპეციალისტის დახმარებით პირველი ეტაპი ესეთია ფსიქოთერაპიის ჩართულობა ყველაზე ესეთი კრიტიკული და მძიმე პერიოდში, როდესაც ადამიანი იმყოფება პალიატიური ზრუნვის ეტაპზე და როგორ უნდა იმუშაოს ერთ ადამიანთან, ოჯახის წევრებთან და ძალიან კარგი ტრენინგი იყო, საკმაოდ მასშტაბურიც შეიძლება. ანუ შეიძლება რომ თქვენ მოგმართონ ასეთ შემთხვევაში ფსიქოლოგებმა, რომელსაც უწევთ ონკოლოგიურ პაციენტებთან მუშაობა და გარკვეულწილად არიგებებთ რეკომენდაციებს. აი, ეს მომავალში ალბათ გვექნება ტრენინგი სკრინინგ თერმომეტრზე, ეს დისტრესის სკრინინგის თერმომეტრი, რომელიც საყოველთაოდ მსოფლიო მასშტაბით ყველა ონკოლოგიური პროფილის კლინიკაში გამოიყენება ონკოლოგიური პაციენტის პირველადი ფსიქოემოციული ფაქტორების ერთ-ერთი პირველი დოკუმენტი, რომელიც შევქმნებით, ხო? დიდი როლი გაქვს თქვენ ამაში და ძალიან დიდი მადლობა, რომ ეს არის ჩვენი პრობლემა და ახლა ბატონ ირაკლისთან გადავიდე, მე ისე დაგიგვიგნებით თამარ, იმიტომ რომ არ მინდა რომ ეს თემა ჩაგვარდეს. აი აქ მინდა თქვენი როგორც ასევე ჯანდაცვის ორგანიზატორის და ონკოლოგის ბუნებრივია და ექსპერტის რჩევა. იყო ეს პრობლემები, როგორც გითხარით, სპეციალიზაციასთან დაკავშირებით, დავინებოთ ამას თავი და დავიწყეთ. ზოგჯერ არის ზემოდაქვეყნება და ზოგჯერ ქვემოდან ზემოწყვეტილი. ანუ დავიწყეთ პირდაპირ მოქმედება და ფაქტობრივად რამოდენიმე კლინიკა აყვა და ფსიქოლოგები აიყვანეს. ეს არის კარგი, ამიტომ თქვა, რომ პატარ-პატარა ნაბიჯებით მიდიხარ წინ მიდიხართ. მაშინ როცა ადრე ფსიქოლოგის აყვანაზე საშინელი რეაქცია ჰქონდა ტოპ მენეჯმენტს, იმიტომ რომ ის იყო დამატებითი სერვისი და მისთვის თანხის გადახდა უნდა მოჭრილი პროფესიის მაინც ზედმეტი ხარჯი იყო, მithumetes მაშინ, როდესაც ფსიქოკონსულტაციაში და ფსიქოთერაპიაში პაციენტი მთელი ხდება. როცა ეს დაფინანსებული არ არის და ფაქტობრივად კლინიკის ხარჯზე ერთი კონსულტაცია მაინც რო ჩაუტარო, უნდა აიყვანო და შენ უნდა გადავყავ. მე მესმის კერძო კლინიკაა, ეს ბიზნესია და ყავდა სპეციალისტი ფაქტობრივად დოტაციაზე, როდესაც არ შემოდის თანხა ცოტა რთული. მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა არსებობდეს გარკვეული გადასახადი, მაგრამ ისეთი უნდა იყოს, რომ პაციენტმა შეძლოს გადაიხადოს, რაც მაღლავარიც არ არის და მე ადევნით ზოგჯერ იმ შრომის ასეთ ფსიქოლოგი. მოკლედ, ერთი ეს პრობლემაა და მივდივართ იქამდე, რომ უნდა იყოს დაფინანსებული სერვისი, როგორ შეიძლება ამის მოგვარება და მეორე პრობლემა არის ის, რომ აი თუნდაც დოკუმენტს დისტრეს თერმომეტრიას რო კონდეს მანდატორული ხასიათი. აი როგორც ონკოლოგს რო ვკითხოთ, დავუშვათ თქვენ რომ სამინისტრომ დაგავალოთ. რომ დედკეთ ადგენილებით ბუნებრივია, რომ ყველა ონკოლოგმა როცა გაესწავლება და თავის ანამნეზს და თავის საქმეს გააკეთებს, უკვე უნდა შეაფასოს პაციენტი გარკვეულწილად ფსიქოსოციალური კუთხითაც და განსაზღვროს ჭირდება მას თუ არ ჭირდება ფსიქოლოგის კონსულტაცია, რომ ეს გამოუხშიროთ და ყველა არ გავუშვათ რუტინულად. და დისტრეს თერმომეტრის წარმოება ვასწავლოთ. და დავავალოთ, რომ საოცრად უნდა შეასწავლოს. აი რამდენად შეიძლება ამის ორგანიზება, რომ ეს არ იყოს მე მინდა და გავაკეთე, მას არ უნდა და არ გავაკეთე და არ დაჩეს რომ პაციენტი ეჭირების თავში მომიწმას. პირველ რიგში მე მადლობა ამ შეკითხვებისთვის, არსებობს ისეთ საკითხები, რომლებიც ჩემ კომპეტენციას ცდება, თუმცა მე მიმაჩნია, რომ ის საკითხები, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ, ეს არ არის დამატებითი სერვისი. რა თქმა უნდა, ეს არის აუცილებელი შემადგენლობა.
ონკოლოგიური პაციენტის მართვის. დაწყებული პირველი შემობიჯებიდან ონკოლოგიურ კლინიკაში. თუ რომელ ადგილზე სად ფსიქოონკოლოგი უნდა ეხმარებოდეს პაციენტს და არა მარტო პაციენტს, არამედ მის ოჯახის წევრს და შეიძლება ექიმის დახმარებაც დასჭირდეს. ეს შემადგენელი ნაწილი. მეორე საკითხი დაფინანსებასთან დაკავშირებით. თუ ეს შესაძლებელია დაფინანსებული იყოს და მოხდეს ისეთ ქვეყნებში, როგორც არის ევროკავშირის ქვეყნები, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც არის მაგალითად პრაქტიკულად ყველა კერძო კლინიკა თურქეთის ტერიტორიაზე, საქართველოს რაღაც ინდივიდუალურობით ვერ გამოირჩევა ახალსას და არც უნდა გამოირჩევოდეს ეს მეორე. მესამე საკითხი. ანუ შეიძლება ერთმნიშვნელოვნად შეიძლება, მე უფრო მეცაც გეტყვით. თუნდაც საწყისი კონსულტაცია მე უფრო მეცაც გეტყვით, რა თქმა უნდა, მე უფრო მეცაც გეტყვით. მე ჩვენ ვცდილობ და კარგია რომ რამოდენიმე მსხვილ ონკოლოგიის მიმართულების მქონე მსხვილ სამედიცინო დაწესებულებაში ონკოლოგიური პაციენტების მკურნალობის ეტაპების განხილვა მულტიდისციპლინარული განხილვის გარეშე არ ხდება. და ტუმორბორდით და მეგობრებო, ტუმორბორდის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი წევრი არის ფსიქოონკოლოგი. იმიტომ რომ ფსიქოონკოლოგის გარეშე შეუძლებელია ჩვენ გავიდეთ კარგ ნიშნულზე ონკოლოგიური პაციენტის მკურნალობის მართვის. მე მეორე საკითხია კიდევ, იცით, ექიმის და პაციენტის კომუნიკაცია ძალიან ხშირად ბევრ სხვადასხვა პრობლემურ საკითხებთან დაკავშირებულიც არის ხოლმე. შეიძლება ეს იყოს ექიმის ხორციელობა, შეიძლება იყოს პაციენტის ზეჭარბი ინტერესი თავის დაავადების და სიმპტომების მიმართ. თქვა, გარკვეული შეგრძნებები იმისი ხო არ დარჩეს პაციენტი მარტო და ასე შემდეგ. ამაზე ალბათ თქვენ უფრო კორექტულად ისაუბრებთ ვიდრე მე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მის გამოცდილება სპეციალიზაციის კუთხით არის. ეს ამ სტაფის არსებობა ეს აუცილებელი. არ არის საჭირო ამის რაღაცა საკანონმდებლო ინიციატივა. როგორ არ არის საჭირო, ძალიან კარგი იქნება. ხო, რაღაცა ფორმა უნდა იყოს, ამის მიერ დამტკიცებული სამედიცინო დოკუმენტაცია უნდა იყოს, ხო, დაუშვათ. ერთმნიშვნელოვნად, მაგრამ მანამდე შესაძლებელია, რომ მაღალი კვალიფიკაციის სამედიცინო კვალიფიკაციის მქონე კადრების მქონე კლინიკებმა ეს დაერგონ თავიანთ ყოველდღიურ რუტინულ პრაქტიკაში. ეხლა მე წერა რომ ვისაუბრე ერთიანი ონკოლოგიური სახელმწიფო კლინიკის აუცილებლობის და ამის არარსებობის პირობებში არსებული პრობლემატიკის შესახებ. მე არ ვსაუბრობ იმაზე, რომ ქვეყანაში კერძო სექტორმა უნდა დაყვინოს და ონკოლოგიური სერვისების მიმწოდებელი კერძო კლინიკები არ იყოს. არც ერთ შემთხვევაში. მაგრამ შეუძლებელია შენ ქვეყანას გქონდეს ქვეყნის არსებობაზე რაღაცა და რაღაც დამაყობდე და არ გქონდეს ქვეყანას საუბარი გქონდეს და არ გქონდეს ერთი მულტიფუნქციური ერთი კლინიკა. ამიტომ მე მინდოდა ამაზე ეს აუცილებლად მეთქვა. მე თქვენ კარგად ბრძანეთ გამოტონეკა რომ სკრინინგის ნიუანსი. ძალიან ხშირად სკრინინგის სარწმუნოების დისკრედიტაციის მიზეზი არის ის, რომ არსებობს გარკვეული პრობლემები ექიმსა და სუბიექტს, მოდი პაციენტი არ დავარქვათ, სუბიექტს შორის ურთიერთობის კუთხით. ეს არ არის რაღაცა სუბიექტური მიზეზებით განპირობებული. ეს მიზეზებია ის, რომ იქ არ არის ჩართული ფსიქოონკოლოგი, არ არის ჩართული ფსიქოლოგი. იმ ადამიანმა იმ პასუხის მიღების შემთხვევაში, რა პასუხიც არის ონკოლოგიური დაავადებაზე დიდი ეჭვი, ან ონკოლოგიური დაავადების დიაგნოზი, ის ადამიანი პრაქტიკულად იმ დაწესებულებიდან და თუ ნებისმიერი სხვა დაწესებულებიდან რომ გამოდის, ის უმრავლეს შემთხვევაში განადგურებულია ფსიქოლოგიურად და მას ძალიან სერიოზული იმ მომენტში დახმარება სჭირდება. და თქვათ ქირურგი ონკოლოგი თუ სამედიცინო ონკოლოგი თუ რადიაციული ონკოლოგი თავისი სამედიცინო საუბრით, საექიმო საუბრით ხშირ შემთხვევაში ვერ მიაღწევს ამ პაციენტის ფსიქოლოგიურ დისტრესიდან გამოყვანას. ვერ შეიძლება. ამიტომ როცა არ არის ამის, ამიტომ
რა თქმა უნდა, სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ მაშინ, როდესაც ონკოლოგიის ნაციონალურ ცენტრში არსებობდა ჩვენი კერძო დაწესებულება, ჩვენ სტაფის შემადგენლობაში ყავდა ფსიქოლოგი და მინდა გითხრათ, რომ თავიდან ექიმების გარკვეული სკეპტიციზმის მიუხედავად, შემდეგ ეს მოსაზრებებიდან მიდგომა და ამ ადამიანთან პაციენტების კომუნიკაციის აუცილებლობა იმდენად რუტინა გახდა, რომ ჩვენ ვერ წარმოვიდგენთ. ჩვენ ახლა 2012 წლიდან დავიწყეთ ეს კლინიკაში პაციენტებთან ინტენსიურად ერგვა და ზუსტად იგივე სიტუაცია იყო მიუხედავად იმისა, რომ 2012 წლიდან ჯერ თავიდან ონკოლოგებთან მუშაობა და თავის გახდა საჭირო. მე ახლა უკვე არანაირი პრობლემა ზუსტად ხდება პაციენტის საჭიროების მიხედვით გადმოსამართი. ჩვენთანაც ასე მოხდა, როდესაც მე მუშაობდი ონკოცენტრის დირექტორად, იმ პერიოდში მოვიყვანე ფსიქოლოგი შემხვდა ძალიან ბევრი წინააღმდეგობა. ისე ფინანსების საკითხის გამო, სხვათა შორის თვითონ ონკოლოგების მხრიდანაც რა საჭიროა, მაგრამ მე უკვე ცხადი გახდა, რომ ზოგიერთი პაციენტი რაც არ თანხმდებოდა საერთოდ ქიმიოთერაპიას, მაგალითად, ან ვერ შედიოდა ოპერაციას და ბოლო მომენტში ორს ამბობდა, ან ნარჩენი მოვლენების თუ გვერდითი მოვლენების გამო მეორე პროცედურაზე აღარ უნდა თავიდან თამამოდი ხაჯერ არის. მე როცა უკვე შიში ხდება, ჩნდება ფაქტობრივად ფსიქოლოგის გარეშე მე ვიცი რამოდენიმე პაციენტი, რომელსაც უბრალოდ გადასმის, რომ გვერდით ეჭდა ფსიქოლოგი მისი ხელი ეჭირა და ესე ჩაიტარა კურსი და დღეს მშვენივრად არიან და გადარჩენადობა მაგარი. უბრალოდ აი ერთი წუთით რა მინდა იცით, არ მინდა რომ დავაწყოთ რას ვამბობთ, რომ აი ის აზრი გავაგრძელოთ, რასაც ქვია არა მარტო აი ეს მომენტი, რომ სკრინინგის შიში, დიაგნოზის შიში, მკურნალობის დაყუნა, არამედ გვერდითი მოვლენების მართვა და ის ნარჩენი მოვლენები, ხა თქვენ რამდენჯერმე ასეთ რომ კი არის ცხოვრებისთვის სიცოცხლის საშიში დაავადება თქმა, მაგრამ ცხოვრების ხარისხის გავარესების გამო, ნარჩენი მოვლენების გამო, გვერდითი მოვლენები კაი შეიძლება მკურნალობის დროს კონდეს, მაგრამ მკურნალობის შემდგომ ის ხდება ქრონიკული დაავადება, როგორც სოფლიოში ისე აღიარებული, ხო? ამიტომ აი ეს თანამდები დაავადებები, რომელიც არსებობს არა მარტო ფსიქოლოგიური, არამედ ზოგადად კომორბიდიტის რასაც ვეძახით არა, სისტემური დაავადებები, ორგანული დაზიანებები თუნდაც. ბავშვებს გულის ონკოლოგია და გუნდ ონკოლოგიაც კი ცალკე ის უკვე ხო. აი ის საკითხებიც, რომელიც გამუდმებულ პრობლემად რჩება ონკოლოგიური პაციენტის შეხორცელები, ნარჩენი მოვლენები, ფიბროზები და შემდეგ თუნდაც ამპუტაციის შემდგომი მდგომარეობა. აი ზუსტად ხო. ეს ხო საჭიროა. ნახეთ ჩვენ მე შემიძლია ვთქვა პრინციპში არა მარტო ჩემ კლინიკაში მე მინდა გითხრათ, რომ ჩემი ქირურგიული აქტივობის 80-90% ორგანულ შემანარჩუნებელ ონკოპლასტიკურ რეკონსტრუქციულ ოპერაციებს ეკუთვნის, მაგრამ სწორედ ამიტომ რომ არ მოხდეს შემდგომში. ნამდვილად, რა თქმა უნდა, ბევრი სხვა ფაქტორიც განსაზღვრავს ამას, მაგრამ ასეა, მაგრამ არსებობს ქალთა კონტინგენტი, თუმცა აი ჩემი სპეციფიკიდან გამომდინარე, ჩემი შრომის სპეციფიკიდან გამომდინარე. არსებობს კონტინგენტი, რომელსაც ჩვენ მასტექტომიას ვუკეთებთ. და ეს ძალიან მძიმედ გადასატანია. თვითონ წინააღმდება ამის ძალიან მძიმედ გადასატანია. ყოფილა შემთხვევა, როდესაც ჯერ არ შეგვისრულებია და გვითქვამს, რომ ხუმარ ჯობია ეს გავაკეთოთ და მათ ეს ძალიან აგრესიულად მიუღიათ. ძალიან აგრესიულად მიუღიათ და ძალიან ისე გარკვეული შეთავაზებაც კი ეს აღმოჩნდეს. მე არა ჩვენ ხო არ ლაპარაკობთ მარტო მამოლოგიაზე, მასტოლოგიაზე, ჩვენ ლაპარაკობთ მაგალითად კოლორექტულ ქირურგიაზე, ხო? როდესაც ადამიანს შეიძლება მთელი ცხოვრების განმავლობაში ხელოვნური უკანატანი ჰქონდეს. ეს სერიოზული ფსიქოლოგიური ტრავმაა განსაკუთრებით. არ აქვს მნიშვნელობა მამაკაცისთვის, ქალისთვის, მაგრამ მამაკაცებისთვისაც ეს ოპერაციები, რომლებიც ტარდება სასქესო ორგანოებზე, ეს ძალიან სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. მენტალურ პრობლემას და სომატურ პრობლემას, ჩემო და ამიტომ თუ ჩვენ ამ ადამიანებს ვერ ვეხმარებით ამ კუთხით. უფრო ერთი ცნობისთვის რამოდენიმე ხნის წინ ამოვკითხე, რომ 1996 წლიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში მიიღეს კანონი, რომ ყველა მასტექტომიის შემდეგ ყველა პაციენტს უფინანსდება საკოლოთაო
მათი საყოველთაო ჯანდაცვის სისტემის მიხედვით რეკონსტრუქციული ოპერაცია. ეს მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში მე-20 საუკუნის 90-იან წლების მიწურულს. დღეს ერთმომენტიანი ოპერაციის, რეკონსტრუქციული ოპერაციის გაკეთება, რომელიც ფსიქოემოციური და ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი შემადგენელი კონკრეტული ქირურგიული ნაბიჯია, ის ითვლება პლასტიკური ოპერაცია და ესთეტიკური ოპერაცია. ეს წარმოუდგენელი ამბავია. ეს უკან ხევს, ჯერ ერთი ამ დარგს, მეორეც ერთი უკან ხევს სტიგმატიზაციას იწვევს აუცილებლად, რომ აი თუ მეც დამჭირდეს, აი ეს შიში ჩდება ყველა შემთხვევაში. მე რა მეშველი. ამიტომ ჩვენ ხო ახალი ველოსიპედი არ უნდა მოვიყუროთ. უნდა არსებული პრაქტიკის და გამოცდილების პირობებში ვიმოქმედოთ. და თუ ეს პრაქტიკა და გამოცდილება ჩვენ კარგად ვაადაპტირებთ ქართულ რეალობას, ჩვენ არ დამჭირდება დიდი რესურსები ამის განხორციელებას. გენახავით აბსოლუტურად და თან შედეგები, რომელსაც ეს მოიტანს, გაცილებით უფრო მეტად იქნება ხარჯთ ეფექტური, თუ მაინდა-მაინც თანხებს ვსაუბრობთ, ვიდრე ახლა იხარჯება, იმიტომ რომ გამოთვლილია, რომ დაუშვათ 75% სიმსივნეების განსაკუთრებით სწორედ ქალბატონებში გინეკოლოგიური სიმსივნეების საკვერცხის და ასე შემდეგ, რაც კუჭის მაგალითად და ასე შემდეგ, აი რაც თავიდანვე ხა ძუძუსკება შეიძლება უფრო ადრეულ სტადიებზე გამოვლინდეს არ მარტო სკრინინგის გამო, არამედ იმიტომაც რომ რა თქმა უნდა და აი გამოთვლილია რომ თავის ტვინის იქნება ფილტვის განსაკუთრებით მოცულობითი, როდესაც არის მუცლის ზოგადად კუჭის საკვერცხის აი ესეთი ორგანოების სიმსივნეები მესამე-მეოთხე სტადიაზე მინდება 75%-ში. ამიტომ არის რომ ჩვენ ახლა ცოტა ხანში ვისაუბრეთ ადრეული გამოვლენის სახელმწიფო პროგრამაზეც, მაგრამ მანამდე იმის თქმა მინდა რომ ხარჯთ ეფექტურობაზე თუ არის საუბარი, არ ჯობია ადრეულ სტადიაზე გამოვლენილი გაცილებით ნაკლები სამეცნიერო ჩარევა დაჭირდება და რა თქმა უნდა ხარჯთ ეფექტურიც იქნება და შესაბამისად, როდესაც შიში არ ექნება პაციენტს იმისი რომ მაინდა-მაინც რაღაც უნდა მოკვეთონ და გარკვეული ესთეტიკური თუ პლასტიკური თუ სხვა ოპერაცია დაჭირდება და რაც მე დამატებით ხარჯებთან არის დაკავშირებული. ბუნებრივია ეს პროცესიც ეს პრობლემაც მოიხსნება და ეს პროცესი უფრო მსუბუქად წარიმართება, მაგრამ აი წევანდაც საუბარს რომ გავყვეთ, მე მინდა რომ ძალიან კარგად გამოვკვეთოთ არა მარტო ადრეულ სტადიაზე, ანუ დიაგნოზის გაგების და მკურნალობის დროს მხარდაჭერის თემა, რასაც უკვე ვისაუბრეთ და მნიშვნელოვანი. არამედ ამ მკურნალობის შემდგომ პერიოდში დაამთავრა. აღარ ითვლება უკვე პაციენტად. ნუ წელიწადში ერთხელ დადის, მე ორ წელიწადში ერთხელ დადის. მაგრამ აი ეს პრობლემები მას დარჩა მთელი სიცოცხლის მანძილზე. ხო? დაუშვათ სუნთქვის უკმარისობა იქნება, იქ ყველა იქნება კუჭმოყრობის მოქმედების. ანუ ქრონიკული დაავადება, ძვლის პრობლემა იქნება თუ დეფორმაციის თუ სხვა. მე არ ვაპარაკობ მარტო ფსიქოლოგიურ ტრავმაზე. მე ვსაუბრობ აი ფიზიკურ ნარჩენ მოვლენაზე, რომელიც დარჩა, რომელთანაც ასოცირებულია და ამასთან ცხოვრებას უნდა შეეკვოს. ანუ ცხოვრების ხარისხის აი ამ დონეს უნდა შეეკვოს. აი აქ როგორია ტერმინიც იცვლება, ხო, უკვე ფსიქორეაბილიტაცია ვქია და ფიზიკური რეაბილიტაცია. აი აქ როგორია ჩვენი როლი. ეს მაინც თუ ფინანსდება და შეიძლება გაკეთდეს. არა, სამწუხაროდ არც ეს არ ფინანსდება ჩვენს ქვეყანაში. იმიტომ რომ ზოგადად ფსიქოთერაპიული სერვისი ჯერჯერობით რაღაცა ფუფუნების არ გაკეთება რატომაც. აი პლასტიკური ოპერაციის არა და პირიქით ზუსტად პლასტიკური არა, რეკონსტრუქცია და პლასტიკურზე ესთეტიკურს. თუ ჩვენ გამოჯანმრთელებაზე ვსაუბრობთ და სწრაფად გაიაროს ამ ადამიანმა რეაბილიტაცია და ინტეგრირდეს კვლავ საზოგადოებაში, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ფსიქოლოგიური გამოჯანმრთელება. და ის გვერდითი მოვლენებიც, ნარჩენი მოვლენებიც, რაც ონკოლოგიური პათოლოგიის ახასიათებს, შესაძლებელია მასთან ერთად ცხოვრება. უბრალოდ ადამიანმა მიიღოს და გადაეწყოს. ძალიან ბევრი სხვა დაავადება, იგივე ინსულტი ავიღოთ, იგივე შაქრიანი დიაბეტი, რამდენი ქრონიკული დაავადება ვიცით, რომლის გამოც ადამიანი იძულებულია რომ გადაეწყოს ეს კონტაქტოლოგი არ არის ესეთი დაავადება. ამიტომ ჩვენი მხარდაჭერა და გვერდით დგომა პაციენტისთვის შეიძლება კიდევ მეტად მნიშვნელოვანი იყოს აი ამ ყველა ახალ ეტაპზე დაავადების დამარცხების და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შიში, რომელიც დღეს ძალიან აქტუალურად განიხილება, ეს არის დაავადების დაბრუნების შიში. და ყველა ჯერზე, როდესაც 3 თვეში, 6 თვეში, 9 თვეში ადამიანს უწევს ნიშნა ჩვეულებრივ ვიზიტზე, სადაც უნდა შემოწმოს მისი სისხლის ანალიზი, მოხდეს კომპიუტერული ტომოგრაფია თუ მაგნიტურეზონანსული,
ანუ მონიტორინგს ორი კვირით ადრე იწყება ნერვიულობას. უწილო ღამეები, გაღიზიანება, სამსახურში სიარული აღარ უნდა და სერიოზული სტრესია უფრო მეტი ვიდრე პირველადი დიაგნოსტიკის დროს. ის რაც გამოვლილი აქვს, აღარ უნდა იქ დაბრუნება და ყოველთვის არის ხოლმე სტრესი და პაციენტები ეხლა უკვე მოგვართავენ ამ პრობლემით. ანუ მანამდე თუ არ იყო ამის მოთხოვნა და ჩვენ ვაძალებდით რომ აი შევხვდეთ და გავისაუბროთ და მე ვნახოთ და ეხლა მომართვიანება უკვე პაციენტების მხრიდან გაჩნდა და თვითონ ეძებენ უკვე დახმარების საშუალებებს. ანუ კითხულობენ ხო არ ყავთ ფსიქოლოგი რომ მიიღოს ადეკვატური სტრუქტურა ნორმალურად ჩამოყარდა. რა თქმა უნდა, თუმცა ამას დრო სჭირდება ორი აზრი არ არის. ეს ფსიქოონკოლოგიური სერვისი 1994 წლიდან მომდინარეობს. სწორედ ამერიკის შეერთებული შტატებიდან დაიწყო მისი ჩაეყარა საფუძველი და მერე ევროპის ქვეყნებში განვითარდა და ეხლა უკვე განვითარებულ ბად ქვეყნებში, რომელსაც ჩვენ მივეკუთვნებით. მაგრამ მიხარია, რომ სამედიცინო საზოგადოებაშიც, არასამედიცინო საზოგადოებაშიც პაციენტებში უკვე ეს სტიგმა ფსიქოლოგთან, მენტალური ჯანმრთელობის სპეციალისტთან მიმართვიანობის შემცირება. და ეს თემა რომ გავაგრძელოთ რეაბილიტაციის კუთხით, იმიტომ რომ რადგანაც მეც ჩემი ცხოვრების ნაწილი პროფესიული ცხოვრების პრინციპში დავთვალე ამ საკითხებს და ეხლაც რეაბილიტაციის კუთხით მიწევს საქმიანობა, მინდა აი ელემენტარულად თქვა ასეთი რამე. როცა ფსიქოლოგიური რეაბილიტაციას ვსაუბრობთ, იქ ვსაუბრობთ ფიზიკური რეაბილიტაციას. ანუ ონკორეაბილიტაცია ცალკე მიმართულებაა ფაქტობრივად. თქვენ თუმცა არ იყოს ტექნიკურად დამატებით სერვისი ქვია, იმიტომ რომ ქიმიოთერაპიასთან და ქირურგიასთან და რადიოლოგიურ სერვისებთან ძირითადად მასში ვერ გავა, მაგრამ ნამდვილად არის აუცილებელი შემადგენელი. რეალურად პრაქტიკაში. და რას ვაწყდებით, აი რასაც ახლა ვიყურებ ისევ რომ მოდის ელემენტარულად რატომ მართავს რა მასტექტომიაზე რომ ვისაუბრებთ, თუნდაც ხო ნიფედებით პაციენტი სამწუხაროდ ხანდახან გჭირდება ძალიან დიდი რაოდენობით მიკროკვანძების ამოღება მთელი ჯგუფის და მოდის ნიფედებით პაციენტი. ფაქტობრივად მისი ფიზიკურია ეს რეაბილიტაციაც, ანუ ვარჯიშები იქნება, ეს თუ პრესოთერაპია იქნება და სხვა, ფინანსდება ესეც, ეს არის ერთი მიზეზი, რის გამოც არ მოვიდეს. მეორე მიზეზია, რომ ეს ინფორმაციული ხელმისაწვდომობაც არ აქვს, ანუ არა მარტო ფინანსური ხელმისაწვდომობის პრობლემა, არამედ ფიზიკურიც არ არის, იმიტომ რომ გეოგრაფიულად ყველას არ აქვს შესაძლებლობა, ყველგან არ არის რეაბილიტაციის ცენტრი, ხო? ან ფიზიკური მედიცინის ცენტრი. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ინფორმაციული ხელმისაწვდომობაც არ აქვს, რომ თურმე ამ ლიფედების მკურნალობის გარკვეული სქემა არსებობს. შეიძლება შემთხვევით მასაჟისთან მოხდეს და ამ მასაჟისთან იაროს პირიქით დაჟეჟილობა უფრო მეტი განვითარდეს. აი ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს ფიზიკური რეაბილიტაციის საჭიროება, როცა აქვს პაციენტებს მკურნალობის შემდეგ. რაიმე სქემა თუ არსებობს, რომ რეფერალი გაკეთდეს, რადგან ტუმორ ბორდიც არსებობს. ერთ მნიშვნელოვანი საკითხია, ძალიან საინტერესო საკითხია, ფართე საკითხია. მე მიხარია, რომ საქართველოში შეიქმნა რამოდენიმე ცენტრი და მათ შორის ერთ-ერთი კარგი დიდი ცენტრი ეს არის ცენტრი, რომელიც შეიქმნა პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის მიმდებარედ, კენბოკენის სახელობის რეაბილიტაციის ცენტრია, ნამდვილად კარგი ცენტრია და პირადად მე ძალიან ხშირად ჩემ პაციენტებს ვაგზავნე ხოლმე იქ, თუმცა აქ არის და 85 წლის გამოცდილების პროექტი თბილისის პარლამენტში. დიახ, ერთიშოვება. ჩვენ სპეციალისტებს სპეციალისტების კვალიფიკაციას არ უჩვენებთ, მაგრამ როდესაც დაფინანსების საკითხია და როდესაც ამ ადამიანების ღირსეულ ანაზღაურებაზეა საუბარი და მათ ჩართულობაზეა საუბარი, ქირურგს არ უნდა უწევდეს აუხსნას თავის პაციენტს როგორ უნდა გააკეთოს, ჩაატაროს ესათვის ვარჯიში. აი ამიტომ როგორ უნდა მოუაროს თავის გარკვეულ პოსტოპერაციულ შედეგებს, ხო? ჩვენ გვიწევს ამის გაკეთება, ჩვენ ხშირად და პირიქით ჩვენ ალბათ
იმ მომენტამდე უნდა მოქმედებდეთ მანამდე აი როცა გავამთავრებთ ჩვენს ქირურგიულ აქტივობას მერე ეს პაციენტი რეაბილიტოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ უნდა იყოს იმიტომ რომ რაც თქვენ ძალეთ ეს ფიზიკური არასრულფასოვნების შეგრძნება და ფიზიკურად არსებული გარკვეული დეფექტები საჭიროებს როდესაც გამოსწორებადია მის გამოსწორება. ახლა ლიმფედემა აღწერეთ, ხო? ლიმფედემა ზედაკიდურის და ქვედაკიდურის ძალიან ხშირ შემთხვევაში თუ დაგვიანებულია, ეს ინკურაბელური პათოლოგია. ეს პათოლოგია, რომელსაც შეიძლება ფიბროზის ფაზაში თუ გადავიდა ლიმფოდემა, ამ შემთხვევაში ეს ადამიანი კარგავს ზედას ან ქვედაკიდურს. ხო, ეხლა რეაბილიტოლოგების ჩართულობასთან დაკავშირებით მიაბილსენები მაგალითად თავკისრის ზონის ონკოლოგიის მიმართულება, როდესაც რეაბილიტოლოგების აუცილებლობა არის საჭირო. მისაუბრია ვთქვათ მელანომის ან მსხვილი ძვლოვანი სტრუქტურების ონკოლოგიური დაავადებების რო ჩატარდება მათ შემდეგ ოპერაციების შემდეგ რეაბილიტოლოგების აუცილებლობაზე. ამიტომ ეხლა კლავაც მივდივართ იმ დასკვნამდე რომ არ არის აუცილებელი ახალი ანდერძის წერა. ჩვენ არ უნდა დავჯდეთ ახალი ანდერძის წერა. ეს არსებობს ეს გამოცდილება და რა თქმა უნდა ქართული რეალობის, ქართული მენტალიტეტის, ტრადიციების და სხვათა გათვალისწინებით, რა თქმა უნდა ხუმრობით, ახალად ხუმრობით, ჩვენ შეგვიძლია ეს მოდელები გადმოვიტანოთ და ამან იმუშაოს ძალიან. ამის გულისთვის თუნდაც ამის გულისთვის პაციენტი არ წავიდეს ვთქვათ ჩვენი ქვეყნის პარტნიორებს. მე ვფიქრობ ყველანი თანხმდებით იმაზე დღევანდელი გადაცემა იმითია განსაკუთრებული ჩემთვისაც რომ ეს არ არის მე არ ვარ მარტო წამყვანის პოზიციაში რაღაცა საუბარი გვაქვს სტუდიაში იმიტომ რომ ყველა ჩვენი გამოცდილები გვაქვს და ჩვენი გამოცდილება გვაქვს გამიმართულებით და რაღაც ჩვენ სატკივარზე ვსაუბრობთ ხო მაგრამ თუ მარტო ჩვენი მოდელიც კი საკმარისია რა ფსიქოლოგი დაუშვათ ადამიანი რომელიც ახლა ამ ცოტას რეაბილიტაციის ინტერესს წარმოადგენს და ონკოლოგი აი მარტო ჩვენ სამიც უკვე მულტიდისციპლინური გარკვეული გუნდი ვართ ხო ჩვენი არსობრივი ინტერესებით და ჩვენც კი შეგვიძლია ამ ცოტას ვთქვათ რომ აი ამ ცოტას რო ყავდეს ეს პაციენტი რომელსაც სჭირდება აქეთ ონკოლოგის ჩართულობა იქ ფსიქოლოგის და აქეთ რეაბილიტოლოგის უკვე შეგვიძლია რეაბილიტაციის ფაზაც კი გავსაზღვროთ მაგალითად თუ ეს ჭირდება და როცა კარგად არის განადგილი ძალიან ბევრ კლინიკაში ისე არ შევა ოპერაციაზე რეაბილიტაციის ფაზა როგორც ფიზიკური ფსიქოლოგიური მომზადება არ გაიგოს პაციენტმა ასევე პოსტოპერაციული დაუშვათ სხვა აქტიური მკურნალობის შემდგომი ფსიქორეაბილიტაციის და ფიზიკური რეაბილიტაციის ფაზა არ გაიაროს მაშინ ისე იქამდე მივდივართ რომ როდესაც მკურნალობა იგეგმება აი მულტიდისციპლინარული გუნდში ფსიქოლოგიც უნდა იყოს, ონკოლოგიც უნდა იყოს და ამაზე ვთანხმდებით. ანუ საჭიროებებზე ვთანხმდებით. ახლა სანამ გადაცემას დავასრულებ, სადაც იმედიანად რომ დავასრულოთ და რადგან მე იდეაში ვარ იქნებ რაღაცა იდეაც შეგვეყნას მართლაც ველოსიპედი ახიდან კი არ გამოვიგონოთ, იმიტომ გვიდგას ეს ველოსიპედი აქ. არამედ შევძლოთ რომ უკვე არსებული პრაქტიკა მოვარგოთ ოღონდ იდეა მდგომარეობდეს იმაში რომ მოდელი მოვიფიქროთ ხო საქართველოში ამის მოგვარების მაშინ რა შეხედათ გამოსავალს ანუ ერთი გასაგებია რომ ვისაუბრებთ კადრებზე მათ განსწავლაზე ვისაუბრებთ ბუნებრივია გარკვეული გამოცდილებების გადმოღებაზე ვისაუბრებთ იმაზე რომ ადვოკაცია საჭიროა რომ დავამტკიცოთ რომ ეს უფრო ხარჯდეფექტურია და პირიქით ამაში დღეს ჩადებული ფული ხვალ ასე ვთქვათ დაზოგილი თანხებია მაგრამ რეალურად პრაქტიკულად რა ნაბიჯები შეიძლება გადაიდგათ რა შეხედავთ და თქვენ გითხრათ ჯერ გამოსავალს რომ ფსიქოონკოლოგია განვითარდეს და გარკვეულწილად როგორც თქვენ მანდატორული იყოს თუნდაც ამდისტრეს ტერმომეტრიის შევსება და ფსიქოლოგთან რეფერალი უკვე გადარჩეული ადამიანების პაციენტების და მე უკვე ბატონებს ვთქვი რომ მან გითხრათ რა შეხედავს გარკვეული რეალური გამოსავალი ის არის პრინციპში რასაც ნელა მოგობით და ვაკეთებთ ჯერჯერობით ჩვენი აქტიური მონაწილეობით მედიცინურ სტრუქტურების ინტერესებით ხოლმე კლინიკაში სადაც ვარებით სტუდენტი წლიდან ეს მიმართულება შემეცადეთ რომ განგვევითარებინა და გვაქვს ჩვენი მოდელი პაციენტების მომსახურების მსგავსი მოდელები ვცდილობთ რომ დაინერგოს სხვადასხვა კლინიკებშიც რა თქმა უნდა სახელმწიფოს როლი ამ შემთხვევაში აუცილებელია იმიტომ რომ თუნდაც იმ
სკრინინგის ელემენტარული თერმომეტრი რომ გახდეს მანდატორული ყველა კლინიკის ონკოლოგიური პროფილის თუნდაც განყოფილების. ანუ მოდელი შექმნილი რო იყოს და მე ვაჩვენოთ რომ აბატონო აქ და აქ ამან გაამართლა და ეს მოდელი არის და თავისი ასე ვთქვათ გამოცდილება დაგროვილი გვაქვს უკვე. ეს გავლილი ახლა სახელმწიფოს ფულსაღარ ჩარჯავს კვლევაში და მარტო დანერგვის ფაზაზე შვენიების სისტემა აწყობილია და ხალხალადება დაინერგოს მსგავსი სხვა შვენიერი იდეაა რომ შევთავაზოთ ეს მოდელები და რახან კვლევის ფაზის გავლა არ ჭირდებათ, მაშინ უკვე პირდაპირ გადავიდეთ დაგეგმვისა და იმპლემენტაციის. სხვა საზოგადოებებთანაც მაგალითად როგორც არის ონკოლოგიის ექთნების საზოგადოება ძალიან აქტიურია. ძალიან მნიშვნელოვანია. სწორად ამ ინფორმაციებს როგორ უნდა მოხდეს პაციენტების ფსიქოლოგიური მხარდაჭერა, რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის, სად გადავამისამართოთ. ეს ინფორმაცია ყოველ ახალ სტრუქტურულ ჯგუფს მიეწოდება, ესეთი ექთნების სკოლა არის აქტიურად ონკოლოგიაში, სადაც შესანიშნავი წამოწყება. ხო, და თანამშრომლობთ ამ ძალიან კარგ ადამიანებთან. ის ფაქტი, რომ უკვე სპეციალისტებს ეს გადიან სწავლებას ფსიქოონკოლოგიის და არაც არიანი ხელით მიდის პაციენტთან აქვს განკოლული ცოდნა დაგროვილი აღნიშნულ საკითხებზე და რა სპეციფიკა და სად უნდა მოძებნოს ინფორმაცია და მიიღოს დახმარება ეს იცის უკვე ამ ადამიანმა ფსიქოლოგებზე მაგრამ მაგისტრებზე საუბარი ის სწავლობს უკვე ონკოფსიქოლოგიას და ჩვენი საზოგადოებაც ძალიან აქტიურად ვცდილობთ რომ ამ მიმართულებით ვიმუშაოთ ავამაღლოთ ცნობიერება და მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ნელინაბიჯებით ვითარდებით, რაღაც ეტაპზე უკვე ვართ და კარგი საქმეების გაკეთებული გვაქვს ამ მიმართულებით. კი, ძალიან სასიამოვნოა ეს, იმიტომ რომ მაშინ ეს რაზეც ადრე ვსაუბრობდით, რომ სუბსპეციალობის ან თუნდაც კვალიფიკაციის მინიჭება თუ გარკვეულ პრობლემებთან არის ტექნიკურად დაკავშირებული, შეიძლება ეს ბარიერი საერთოდ მოიხსნას. უბრალოდ რაღაცა ღია შეთანხმება არსებობს, რომ ნებისმიერ ფსიქოლოგი ან სამეცნიერო პერსონალი რომელიც სამეცნიერო მუშაობს, გარკვეულად იგივე უფლებებით სარგებლობს, თუნდაც იმ უფლებებთან და შემდეგ დაკავშირებით რა უფლებებითაც ამიწევს სამეცნიერო პერსონალი, თუმცა თუ კლინიკურ ფსიქოლოგია საუბარი და ეს არის ტექნიკური დაბრკოლებები ლიცენზიასთან დაკავშირებით, თუმცა ფსიქოონკოლოგიის ასეთი ლიცენზია როგორც ეს ხელში არ მიჭირავს, მაგრამ გარკვეული კურსები ამისი გავლილი მაქვს, გარკვეული უნარები მაქვს, შეიძლება ჩავერთო აი ეს როგორ შეიძლება. ძალიან დიდი პრობლემა ჩვენს ქვეყანაში ის არის, რომ ფსიქოთერაპიის და ფსიქოთერაპევტის რეგულაცია საქართველოში არ არის. ხო, აი ამიტომ გეკითხე. ანუ ვის აქვს უფლება რომ ჩაატაროს პაციენტთა ფსიქოთერაპია, აი ამის რეგულაცია. ამიტომ გეკითხებთ, აი როგორ შეიძლება ეს მოგვარდეს ისე რომ მტკივნეულო იყოს და ამდენი ბიუროკრატიული საფეხური, იმიტომ რომ 10 წელია ვიძვით და ვერ გადავლახეთ ბიუროკრატიული ასე ვთქვათ პრობლემა. ხო, ეს ალბათ უფრო შესაძლებელია ფსიქიატრების, ფსიქოთერაპევტების, ფსიქოლოგების აი ამ საზოგადოებრივ. ანუ მაინც რაღაცა უნდა არსებობს ეს. ვის უნდა მიენიჭოს თერაპევტის ლიცენზია და სტატუსი. საქართველოს ჩვენს ქვეყანას ქონდა ფსიქოთერაპევტის ლიცენზია და მე ჩავარებული მოგზაური 2007-ში. მე გავქონდა ეს ლიცენზია და ესეთი ლიცენზია ფსიქოთერაპევტის ოფიციალური რომელსაც გასცემს სახელმწიფო არ არსებობს, არის სკოლები ფსიქოთერაპიული და ისინი გასცემენ გარკვეულ ლიცენზიას, რომელიც ასოცირებულები არიან ევროპულ საზოგადოებებთან. ჩვენც ვართ ეს მნიშვნელოვანი მერჩება ევროპული საზოგადოება, უბრალოდ საერთაშორისო საზოგადოება, საერთაშორისო ფსიქოლოგიის ხოლმე საზოგადოება. კი, აიპოს-ის წევრები ვართ, მაგრამ ეს არ გაძლევს მაინც რა. მე რო ფსიქოთერაპევტობა დავიწყო იმის გამო რომ დავუშვათ მაქვს ფსიქოლოგის კვალიფიკაცია, შეიძლება არ იყოს სწორი. ამიტომ მე ვფიქრობ ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი დასკვნითი თქვენი მიმართულებით ძალიან კარგი იდეა მოგვაწოდეთ, შეიძლება იყოს ის რომ ვიფიქროთ გარკვეულ ადვოკაციაზე, ვის შეიძლება მიენიჭოს არა სახელმწიფო ლიცენზიას და გამოცდებს ესაუბრა და გართულებაზე. უბრალოდ თვითონ შიგნით საზოგადოებამ, აი როგორც განცანეთ სამივე კატეგორიის რო შეიქმნოს ფსიქიატრების, ფსიქოლოგების, ფსიქოთერაპევტების და გარკვეული სტანდარტი დადოს, რომ აი ამ სტანდარტს საკმაოდ შეძლებს იყოს ფსიქოთერაპევტი და ფსიქოთერაპევტი უკვე შეძლებს იყოს
კონკრეტული თუ გაიგოს კალკულ. ანუ რაღაც ალბათ სტანდარტი და მექანიზმი თუ შემიშოთ, მიჩება შეთანხმება სახელმწიფოს და გაგრძელების ადადგემების სახით მე უკვე ამან მოგწეს საშუალება გამსაზრდოთ, რომ ნებისმიერ ფსიქოლოგს ნამდვილად ვერ ვეუშვებთ პაციენტთან, ოქოლოგ პაციენტთან, სასწავლო სერიოზო საკითხებს ავ. ბატონო, მე მგონი ერთი კარგი ძერწეთ ახლა ჩვენ უკვე კონკრეტული საკითხი მიწებლის ადვოკაცია. ბატონო, რა თქვა რას ვერჩევდით? ნუ რახან ჩვენ ლოგიკური დასასრულისკენ მივდივართ ამ ფანტასტიკური გადაცემის. მე მგონია რომ დიპლომის შემდგომი სწავლების გარკვეული მოდული შექმნა შესაძლებელია და ადამიანს რომელსაც აქვს სული იმუშაოს ონკოლოგიურ პაციენტებთან, მან უნდა გაიაროს რამოდენიმე თვიანი თუ რამოდენიმე პერიოდიანი კურსები ამისი კონკრეტული მოდულების მიხედვით, მე ვფიქრობ, რომ დიპლომის შემდგომი დაუწყვეტ პროფესიული განვითარების კუთხით ეს მიღწევა. ეს ერთი მარეგულირებლის კუთხით რომ შევხედოთ ამას. მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად უცნაურია ჩემთვის არ ქონა სერტიფიკატის. ანუ მოდის ვთქვი ლიცენზიის კონკრეტულ საქმიანობას, ხო? აი ფსიქოთერაპიის მიმართულებით. ჩვენი დადგენილებით უპგ-ს სამედიცინო სამინისტროს და ასე ვთქვათ მინიჭებული უპგ-ს ვერ იღებს, იმიტომ რომ ექიმი არ არის, მარტო ექიმებს ენიჭება. ამიტომ განათლების ხარისხის აკრედიტაციის ცენტრში უნდა შეიტანო, რაც კიდეც ათი დამატებითი თავისკიურია, იმიტომ რომ ისეთი რთული და რთული კი არ არის, ნუ მაგალითად ძალიან დაწვრილებითი შესავსები და ანუ ძალიან ბევრი ბიუროკრატიული თემა არის, თუმცა რა თქმა უნდა უპგ კარგი აზრია. აი როგორც ამ კუთხით არა ექიმების ხო როგორც ითქვა თქვა მაგალითად იგივე ამ პროფესიულმა საზოგადოებებმა რომ ერთი გარკვეული კონფერენცია თუ ყრილობა ჩაატარონ და ამ პერიოდის საერთო რეზოლუცია და ამის შემდეგ გამოიყოს რაღაც სამუშაო ჯგუფი რომელიც დაწერს ამ პროგრამას და დაამტკიცებს რახან ჯანდაცვის სამინისტროს პრეროგატივა არ არის ეს განათლების სამინისტროს პრეროგატივა, განათლების სამინისტროში წარადგენს ამ დიპლომის შემდგომი და უწყვეტ პროფესიული განვითარების რაღაც პროგრამას, ამ კუთხით მე მეჩვენება რომ ეს შესაძლებელია. ეხლა კიდევ ერთხელ უნდა გავიაროთ ეს გზები, რომ ცადეთ ეს და ალბათ ეს აჩვენა. მეორე საკითხი ანუ რო შევთანხმდეთ ლიცენზირებული სპეციალისტი, ყოველ შემთხვევაში ლიცენზირებული ჩვენ გულისხმობთ ამ შემთხვევაში გარკვეული სერტიფიკატის მქონე ადამიანს ქონდეს შესაძლებლობა კვალიფიკაციის ამაღლების თვალსაზრისით ამ ფილდში, ამ დარგში. მეორე საკითხი ადვოკატირებაზე როცა ვსაუბრობ. მე ვფიქრობ, რომ თქვენ ძალიან დიდ ჯარს კარგავთ ადვოკატების. პაციენტების სახით რომლებიც არიან ონკოლოგიური იყვნენ ონკოლოგიური პაციენტები და მათთან მუშაობა საჭირო, მე ვფიქრობ იმ ორგანიზაციებთან, რომლებიც აი ეს გადარჩენილი პაციენტების ორგანიზაციებს ხო და ეს მე ვფიქრობ, რა თქმა უნდა, კარგავთ თქვა ადვოკატებს, არა, შეგახსენებთ ამ ეს პაციენტ და ადვოკატები ეს ადამიანების გახავართ ონკოპაციენტ და ადვოკატი, მაგრამ სამწუხაროდ ვერც საქართველოს პაციენტთა კავშირსა ევროპა დონა საქართველოს ესეც ბევრი არ არის, მაგრამ რაც არის, ვერ მოახერხა ის სწორედ ამ ვეწერით ადვოკაციის, მაგრამ ვერ მოახერხეთ ამ თემების დაფინანსება. და რატომ იცით ირაკლი, თქვენ ციკალიც იქენ პროექტში, აღმასრულებელ კომიტეტში, ბევრჯერ შევხვდით მეორე ფაზა და ის პატარაც ძალიან კარგია, მაგრამ ყოველთვის საუბარია, რომ ეს არის პრიორიტეტული, ჯერ ამაზე, ეს ნაკლებად პრიორიტეტულად ითვლება ონკოლოგია და ფსიქოონკოლოგია და ამიტომ ყოველთვის ვიზებ სამწუხაროდ უარს. იცით რა არის, ნახეთ როგორი რაღაცა, თუნდაც ის პროექტის ფარგლებში ჩვენ კოლეგებმა ძალიან იქაც არა პრიორიტეტულად ჩათვალეს. იმუშავეს გაიდლაინი. გადაიწერა და შემდეგ ეს გაიდლაინი არ ვიცი რომელ თაროზედებს არ შეიძლება. აი განესის მაგიტომ ეს გაიდლაინი და ამ დროს ჩვენ როცა გაიდლაინებს სტრატეგიაც მოიცავს ფსიქოლოგია. შედის შემოგვიდგა. როცა ჩვენ გაიდლაინებზე ვსაუბრობთ, ეს ჩვენი მკვლეული თემა და ლაპარაკობთ, რომ აი ლაპარაკობთ. რამოდენიმეჯერ პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტში გვქონდა ამაზე საუბარი. და სამწუხარო ფაქტია, რომ იცით რა, ჩვენ წერა არ გვეზარება. ჩვენ ამ გავაკეთეთ და არ გვიჭირს, მაგრამ ვიღაცა მარეგულირებამ ეს ხონდა დაამტკიცოს, დაანერგოს და რეალიზება მისცეს და
როდესაც ნიჰილიზმს უჩენ ექიმს წერ რაღაცას ახალ იდეას თავაზობ და ეს პრაქტიკულად არ რეალიზდება, ეს ძალიან მიუღებელი რამე. მე ამიტომ ვფიქრობ, რომ მეორე საკითხი მუშაობა, ძალიან აქტიური მუშაობა პაციენტთან, ჯგუფებთან და ორგანიზაციებთან და მესამე მე ვფიქრობ, რომ ეს თითოეული იმ კლინიკის ხელმძღვანელის ინდივიდუალური პასუხისმგებლობის და მე ვფიქრობ ძალიან კარგი გადაწყვეტილება იქნება, რომ თუ ეს კლინიკა სთავაზობს ონკოლოგიურ დახმარებას პაციენტებს, მათ მუდმივ შტატში ყავდეთ ფსიქოონკოლოგიის სპეციალისტი, მოდი ასე დავარქვა, მენტალური ჯანმრთელობის სპეციალისტი, რომელიც მუშაობს ონკოლოგიურ პაციენტებთან. მე ვფიქრობ, რომ ეხლა მე ეკონომისტი არა ვარ, მაგრამ არც დაფინანსების საკითხის მოძიება იქნება რთული, და არც სახელმწიფო ანაზღაურება და ასე შემდეგ. ჩაუბრმავდები ამ საკითხებს, მაგრამ არ იქნება ნამდვილად. და მეოთხე მნიშვნელოვანი მარკეტინგში ჩადებული თანხის და მეოთხე მნიშვნელოვანი არის ის, რომ უფრო მეტი ონკოლოგი, ონკოქირურგი, სამედიცინო ონკოლოგი, რადიაციული ონკოლოგი ხვდება იმას, რომ ეს არ არის დამატებითი სერვისი, არამედ არის იმ ერთიანი დიდი პირამიდის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ქვაკუთხედი, რომელსაც ონკოლოგიური პაციენტის მკურნალობა და კომპლექსური მკურნალობა ქვია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ონკოლოგიური პაციენტების მკურნალობა განსხვავდება, ეს არ არის ზოგად ქირურგიას ბოდის უხდი, ეს არ არის აპენდექტომია, ეს არ არის ხორცისტექტომია, ეს არ არის ის ოპერაციები, რომლებიც ძალიან რთულია, ძალიან საჭიროა, ძალიან მნიშვნელოვანია, ფანტასტიკურად კეთდება, მაგრამ განსხვავებულია ამ პაციენტების, ონკოლოგიური პაციენტების მკურნალობა არის განსხვავებული. ამიტომაც შემადგენელია ეს ამ ერთი უზარმაზარი პირამიდის და არ შეიძლება ამ სიმეტრიის და ამ ჰარმონიის დარღვევა რომელიმე რგოლის ამოქმედებით. ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი ნაცვალები ვართ, ასე ვთქვათ, და ბევრი გზა გვაქვს მოძიებული და მართლა ჩვენ საბოლოო ჯამში იქამდე მივედით, რახან არ მიდიოდა როგორც ზემოდან ის დადგენილებები, ბრძანებები თუ ცვლილებები, რომელსაც ველოდით, მე ქვემოდან ზემოთ დავიწყეთ მუშაობა და ეროვნულ ონკოლოგიურ კლინიკასთანაც მეტნაკლებად გამოგვივიდა და მართლა მიიყვანეს ფსიქოლოგი თუ ჯერ მიიყვანეს რეაბილიტოლოგი და არ დავყარებთ რეაბილიტოლოგებთან დიდი იყო, მაგრამ არსებობს ერთი-ორი რამოდენიმე კლინიკა, რომელსაც მაგალითად პირადად ჩვენ ვეცადეთ, მე დაიწყო ნელ-ნელა აი ჩვენთან სწორედ ბალნეოლოგიაში რეაბილიტაციის ცენტრში გამოგზავნოთ თუნდაც ლიმფედემის გამო თუ თუნდაც ჩვენ გვაქვს შესანიშნავი ფსიქოსოციალური სამსახური ისე თანადამფუძნებელია ჩვენი ფსიქოონკოლოგიის, ონკოლოგიის საზოგადოების ჩვენი ფსიქოსოციალური სერვისების სამსახურის ხელმძღვანელი და მანაც შეკრება ესეთი გუნდი, რომელიც რა თქმა უნდა ბევრი მიმართულებით მუშაობს, ერთ-ერთი მიმართულება სწორედ ონკორეაბილიტაცია და აი ეს რომ გავაგებინეთ ჩვენ რამოდენიმე კლინიკას ონკოლოგიის ნელ-ნელა დაიწყეს გამოცანა. მართალია ჩაწავწყდით ისევ იმ პრობლემას, რასაც თქვენ დაფინანსება, იმიტომ რომ ხოსობას უპირველესად ყოველთვის ალაგან შეიძლება აქციები მოაწყო და ეხლაც მიხარია, რომ იგივე ბალნეოლოგიის ხდებელს ექნება ძალიან საინტერესო პანელური დისკუსია, ვორქშოპი, სწორედ ფსიქოონკოლოგიის თემაზე და აბსოლუტურად თავისუფლად დასწრება და აი იქაც ძალიან კარგი იქნება თუ გავითვალისწინებთ, რომ და ოჯახის წევრების და პაციენტების გარდა ჩვენი კოლეგებიც დაესწრო ხოლმე ესეთ ვორქშოპებს, მაგრამ საუბარი არის იმაზე, რომ აი ესეთი ცალკეული აქტივობები სისტემურ ხასიათს ვერ იღებს. ანუ რაღაცა დადგენილების, რაღაცა მოვალეობის განცდა რო არა აქვს, კონკრეტულმა მენეჯერმა კეთილინება თუ იქნება ძალიან კარგი იდეაა და კიდევ ერთხელ უნდა ვსინჯოთ, რომ დავარწმუნოთ და თუ კეთილინება არ იქნება, ვალდებულებას რო აქვს, არ მოყავს არც ეს ფსიქოლოგი და არც ეს ონკორეაბილიტოლოგი. აშლება არ მოიყვანოს, მაგრამ აუთსორსზე ყავდეს, ხო? გზავნი. როგორი მაგარი ხოლმე ასეთი საკითხი. როგორც წესი ქართული რეალობი და გამომდინარე, კლინიკის ხელმძღვანელი მენეჯერი უძახის თავის ონკოლოგს და ეკითხება, ჩვენ გვჭირდება თუ არა ეს ადამიანი. ხო? ამიტომ მუშაობა ამ მიმართულებით ნამდვილად ღირს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩემ ნათქვამს, რომ დღევანდელ დღეს სულ უფრო ნაკლები ადამიანი ონკოლოგიის მიმართულებით ვინც მუშაობს, ფიქრობს იმას, რომ ფსიქოონკოლოგი და ფსიქორეაბილიტოლოგი საჭირო არ არის. ეს
მგონი ჩვენ მივედით ძალიან წდება გული რომ ხა ჩვენი განცემის ფორმატი ყოველთვის საუბრის საშუალებას არ იძლევა რომ უშუალოდ საყოველთაოდ კერძო დასვლის ვალდებულებებზეც გვესაუბროთ, იმიტომ რომ მათ საერთოდ საშინელი ამბავი ხდება, მაგალითად წარსულში თუ ონკოლოგიური დიაგნოზი აქვს, მერე უკვე რაღაცების დაფინანსება გამონაკლისში ჩდება და ასე შემდეგ. ეს ნამდვილად სახელმწიფოსთან სამუშაოს ნამდვილ კაცოთი მომდროუნდ გადავწყვეტ. თუმცა და ამაზე დღეს საუბართ, იმიტომ აღარ წამოვიწყე ზედმეტად, უბრალოდ დავსვათ ეს საკითხი, რომ ამას ერთი გადაცემა აუცილებლად უნდა მიეწვნას, რა უნდა დაფინანსდეს რა ნაკლებად თუ რა წარსებით დაფინანსება რაღაცა ჩავაჭოჭოთ და ეს ჩავსვათ, მაგრამ საკითხის დასმა ნიშნავს იმას, რომ არის თემები, რომელიც ნამდვილად უნდა გადაწყვეტოს სახელმწიფო, მაგრამ არის თემები, რომელიც კეთილინების საფუძველზე ჩვენ თვითონაც შეგვიძლია მოვაგვაროთ და გადასარევი ორი იდეა შეგვიძლია დღეს ჩვენს კოლეგებს შევთავაზოთ და კლინიკურ მენეჯერებს თუ გენერალურ დირექტორებს ჩვენი კლინიკების. შეგიძლიათ რეაბილიტაციის და ფსიქოონკოლოგიის თემები განერგოთ მიმართულებები და სპეციალისტები მივიყვანოთ კლინიკაში და დაეხმაროთ ონკოპაციენტებს იმ შედეგების მიღწევაში, რომელიც თითოეული ონკოლოგის მიზანია დარწმუნებული. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მე მინდა რომ ვიდრე ჩვენს გადაცემას დავასრულებთ, ახლა გადაცემა ეძღვნება კიბოსთან ბრძოლის დღეს, რომელშიც ძალიან სერიოზულ პროფესიულ გადაწყვამდე მიდია ხოლმე იმდენად მძიმე სამუშაო. ორიო სიტყვით მიმართოთ ჩვენს კოლეგებსაც, ჩვენს პაციენტების უფლებებზე და მათ საჭიროებებზე ვისაუბრეთ, მაგრამ არანაკლები საჭიროებები აქვთ ეს კოლეგებს. ორი სიტყვით რას ვისაუბრეთ ფსიქოონკოლოგიის დარგში მომუშავე სპეციალისტებს და ონკოლოგიის დარგში მომუშავე. რას უსულობდი ჩვენ ქონდა სპეციალისტების სიძინში ერთი რადი ჩატარდა ძალიან კარგი, სწორედ ქიმიისთვის, ონკოლოგიისთვის, სარელაქსაციო, ჯგუფური შემთხვევები ქონდა, საკმაოდ კარგი იმუშავა. რაღაცა თერაპიის პროცესი უბრალოდ გამიგვიდეს და ამ სარელაქსაციო ტექნიკების. მაგრამ ჭირდება ჩვენს მედიკებს ასეთი რაღაცა პერიოდული თუ მოხერხდება ეს თუ ყავს ასეთი სპეციალისტი კლინიკაში და გუნდის სპეციალისტების ძალიან კარგი იქნება. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის დროის სწორად გადაგაცემება, სანამ მინიმუმ გადაწყვეტს. რო გადაწვა, პროფესიული გადაწვა ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა, რომელიც გამოც არც ექიმია მოგებაში და არც პაციენტი. ამიტომ მივიღეთ საკუთრებამდე, ვეცადეთ რომ გამოვიყენოთ ჩვენი კოლეგების დროის მედიკინების სწორად მოვახდინოთ და გამოვიყენოთ ჩვენი კოლეგების პროფესიული ცოდნა და გამოცდილება. დიდი მადლობა. თამა ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გამოხოლეთ ყურადღება და ვფიქრობ ჩვენი კოლეგები უფრო ხშირად მიმართავენ თვითონ ფსიქოლოგებს, როცა ეს ჭირდებათ, რომ ისე მოვიდნენ ხოლმე ფორმაში, ისევე თავისი პაციენტების დასაკეთებით. თქვენ დასაწყობი ონკოლოგიაში ჯარისკაცება და მებრძოლებად ქცეულ ჩვენს კოლეგებს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი წარმატებების მომსწრები გავხდებით ამ საუკუნეში და მე დიდი მეც ვიტყოდ, რომ ქართველი ონკოლოგები რევსულად ავწევთ საკმაოდ მძიმე ტვირთს, რომელიც ონკოლოგიური პაციენტების უგუნალობას, დიაგნოსტიკას და უგუნალობას ეხება და მე მინდა ყველა ონკოლოგს წარმატება უსურვო ამ ძალიან მძიმე დიაგნოზთან შეჭიდების პროცესში და მათ ყოველთვის გამარჯვების იმედი ვქონდეთ. ყოველთვის. კაი, ღმერთმა გისმინოთ, მე ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ სტუმრობისათვის. ვუსურვებ ნამდვილად ფიზიკურ, სულიერ, სოციალურ კეთილდღეობას ჩვენს მოსახლეობას, პაციენტებს უსურვებ ბრძოლის ჟინს და გამარჯვებას და რა თქმა უნდა ჩვენს კოლეგებს ვუსურვებ სიხარულს თავიანთი პაციენტების გამოჯანმრთელებით. კარგად ბრძანდებოდეთ, მოვა შეხვედრა.